გამარჯობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 7. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსენებთ, როგორ შეგვიძლია გამოვიძახოთ ფუნქცია სხვა ფუნქციიდან. პირველ რიგში შევქმნათ ორი ცალი ფუნქცია. დავარკოთ first პირველი, პირველს და დავწეროთ ტექსტი. ნებისმიერ რამ იყოს მაგალითისთვის. და შემდეგ იგივე გავაკეთოთ მეორეზეც. უბრალოდ მეორეს დავარქვათ second. და მეორე ფუნქცია. ამის შემდეგ შეგვიძლია კიდევ ერთი ფუნქცია შევქმნათ, რომელიც ორივეს გამოიძახებს. სტარტი. ჯერ გამოვიძახოთ პირველ ფუნქცია. და შემდეგ მეორე. ეხლა მაგალითად თუ გავუშვებთ HTML-ს და ვარეფრეშებთ, არაფერი არ ხდება. და თუ მიხვდებით რატომ არ ხდება, შეგიძლიათ დააპაუზოთ აქ ვიდეო და timestamp-ი დაწეროთ და დააკომენტაროთ. ფუნქციებს ვიდეო გაკვეთილში როგორ წავხსენით, ფუნქცია იქამდე არ გაეშვება, სანამ არ გამოვიძახებთ. ანუ ეხა თითოეული გვაქვს სამი ცალი მინი პროგრამა, რომელიც ელოდება გამოძახებას. პირველი და მეორე გამოძახებულები არიან, მაგრამ ესეც ელოდება რომ გამოვიძახოთ, თორე იქამდე არაფერი არ მოხდება. ამიტომ გამოძახება საჭირო ყოველთვის, როდესაც ფუნქციას ვქნით. და რომ გამოვიძახოთ, პირდაპირ წერთ starts და ხურავთ. და ეხა უკვე გაიშვება ეს ფუნქცია. პირველი ფუნქცია და მეორე ფუნქცია. ორივე გაშვებულია start ფუნქციის მეშვეობით. კიდევ არსებობს ესეთი JavaScript-ის პრობლემა, რომელსაც ჰქვია infinite loop-ი, ანუ სამუდამო loop-ი, რაც ნიშნავს, რომ თუ გამოვიძახოთ პირველ ფუნქციას მეორეში და მეორეს პირველში და გაუშვებთ ორივეს, სამუდამოდ გაგრძელდება მათი გამოძახება და ეკრანი აივსება ტექსტით. რაც ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ თავიდან ავირიდოთ, რადგან სამუდამო ლუპი სრულებით გამოუსადეგარს ხდის პროგრამას თუ აპლიკაციას, რაზეც ვმუშაობთ. დემონსტრაციისთვის გავაკეთოთ. ანუ ხე რა მოხდება? პირველ რიგში JavaScript-ი ამებს ყურადღებას არ მიაქცევს, რადგან ფუნქცია იქამდე არ იმუშავებს, სანამ არ გამოვიძახებთ. JavaScript ყურადღებას აქცევს გამოძახებას და დაიწყებს starts. Start-ში JavaScript-ი მიხვდება, რომ უნდა გამოიძახოს აქედან კიდევ ორი ფუნქცია, რომელიც არის first და second. ჯერ დაიწყებს პირველი ხაზით, ანუ first, და first-ში გამოიძახებს, აი ამ ტექსტს გამოიტანს ეკრანზე. და შემდეგ ამავე ფუნქციაში არის მეორეს გამოძახებაც. და წავა და მეორეს გამოიძახებს. და ასე გააგრძელებს, რადგან ეს ისევ პირველს იძახებს. და ჩაიკეტება სამუდამო loop-ში. ამ დროს არ გვჭირდება მესამე ფუნქცია. შეგვიძლია პირდაპირ ერთ-ერთი გამოვიძახოთ, რადგან თითოეული მეორეს იძახებს. იგივე მოხდება, სამუდამო loop-ში ჩაიკეტება. და რაღაც პერიოდის მერე გაჩერდება. მაგრამ ეს ეგრეთ წოდებული ბაგია პროგრამის და უცნობ თუნდა გამოსწორებული იქნეს, რადგან პრობლემატურია და არაფერში გამოსადეგარი არ არის. ამებს დავშლი ხა. ძალიან პრაქტიკულია ფუნქციების ხშირი გამოყენება და სხვადასხვა მინი პროგრამებად დაშლა მთლიანი აპლიკაციის, რადგან თუ რაიმე პრობლემა შეიქმნა თვითონ პროგრამაში, შეგვიძლია ზუსტად აღმოფხვრათ, საიდან რომელი ფუნქციიდან მოდის ეს პრობლემა და ის ფუნქცია შევასწოროთ. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მოღვალეში ხვედრამდე. შემდეგ ვიდეო გაკვეთილში ავხსნით უკვე გლობალურ და ლოკალურ ცვლადებს.